თემები, რომლებიც გვეხება, საკითხები, რომლებიც ყოველთვის აქტუალურია. ყოველ ოთხშაბათს 21 საათსა და 30 წუთზე ტელერადიო კომპანია ქვემო ქართლი წარმოგიდგენთ რადიო იმედის გადაცემას გამოცდებიდან გამოცდებამდე თეიკო ანჯაფარიძესთან ერთად. რადიო იმედი. ვუსმენთ ერთმანეთს. FM 105.9. ეთერშია გადაცემა გამოცდებიდან გამოცდებამდე. მე გადაცემის წამყვანი თეიკო ანჯაფარიძე ვარ. 3 ივლისს იწყება ერთიანი ეროვნული გამოცდები, იწყება საგამოცდო პროცესი. რა სიახლეები იქნება 2017 წლის გამოცდებზე, როგორ მიმდინარეობს მზადება საგამოცდო პროცესისთვის? ამის შესახებ ჩვენ ვისაუბროთ ჩვენ სტუმართან ერთად. ჩვენი გადაცემის სტუმარი არის შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელი ქალბატონი მაია მიმინოშვილი. მოგესალმებით ქალბატონო მაია და დიდი მადლობა სტუდიაში მოგესალმებით, მივესალმები რადიო მსმენელებს და დიდ მადლობას მოგახსენებთ მოწვევისთვის. ქალბატონო მაია, დავიწყოთ საგამოცდო ბარათებით. აბიტურიენტებს და არა მხოლოდ აბიტურიენტებს, აპლიკანტებს აქვთ შესაძლებლობა, რომ ამობეჭდონ საგამოცდო ბარათები. რა მნიშვნელოვანი ინფორმაცია არის საგამოცდო ბარათებზე დატანილი და რატომ არის ის მნიშვნელოვანი დოკუმენტი? ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია დატანილი საგამოცდო ბარათზე ნებისმიერი აპლიკანტისთვის, იმიტომ რომ იქ მითითებულია ის დღე, თარიღი და დრო, როცა უნდა გამოცხადდნენ ჩვენი აპლიკანტები კონკრეტულ საგამოცდო ცენტრში, მითითებულია კონკრეტული საგამოცდო ცენტრი და მისამართი და ბუნებრივია, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ არ დააგვიანონ აპლიკანტებმა და რეგისტრაციის დროს დროულად გამოცხადდნენ საგამოცდო ცენტრში. საგამოცდო ცენტრებში ახსენეთ თქვენ და მნიშვნელოვანი და საინტერესო ინფორმაცია არის წელს რამდენი საგამოცდო ცენტრი იქნება გახსნილი მთელი საქართველოს მასშტაბით, კონკრეტულად თბილისშიც თუ გაიზარდა თუ შემცირდა საგამოცდო ცენტრების რაოდენობა. ორი საგამოცდო ქალაქი გვაქვს, სადაც ერთზე მეტი საგამოცდო ცენტრი გვაქვს, ეს არის თბილისი და ქუთაისი, დანარჩენ საგამოცდო ქალაქებში თითო საგამოცდო ცენტრია გახსნილი. ქუთაისში კვლავ 3 საგამოცდო ცენტრი გვაქვს, როგორც წინა წელს იყო, რაც შეეხება თბილისს, თბილისში ერთი საგამოცდო ცენტრი დაემატა 103 საჯარო სკოლა და საერთო ჯამში მთელი საქართველოს მასშტაბით 22 საგამოცდო ცენტრი გვაქვს, აქედან 10 საგამოცდო ცენტრი ფუნქციონირებს ქალაქ თბილისში. რის მიხედვით ხდება ხოლმე საგამოცდო ცენტრების შერჩევა და როგორი გარემოდა ხდებათ გამოცდაზე მისულ აბიტურიენტებს? სვათშორის საგამოცდო ცენტრისთვის შენობას რო ვარჩევთ, კონკრეტულ პარამეტრებს უნდა აკმაყოფილებდეს შენობა. იმდენად რამდენადაც აპლიკანტებისთვის უნდა იყოს მოსახერხებელი და გარემოც უნდა იყოს ისეთი შექმნილი, რომ კეთილგანწყობილ გარემოში იგრძნონ აპლიკანტებმა თავი. მოგეხსენებათ აბიტურიენტებს გულშემატკივრები მოყვებიან და გულშემატკივრებსაც სჭირდებათ კონკრეტული ადგილი, სადაც შეუძლიათ დაეღოდონ შვილი იქნება ეს თუ ასე ვთქვათ მეგობარს. და გამოცდილება კარნახობს საგამოცდო ცენტრად გაცილებით პროეფექტურია სხვადასხვა საჯარო სკოლის შენობების გამოყენება და გარეუბანში მდებარე სკოლების გამოყენება, იმიტომ რომ ასეთ შემთხვევაში არ გვიწევს მაგალითად გზის გადაკეტვა და დანარჩენ მოსახლეობას ხელს არ უშლით აი ამ პროცესის განმავლობაში. ასე რომ კიდევ ერთი სკოლა დაემატა, როგორც გითხარით, 103 საჯარო სკოლა და ისიც გარეუბანშია, თუ დააკვირდებით თბილისში არც ერთი სკოლა არ აქვს არჩეული საგამოცდოდ, რომელიც ქალაქის ცენტრში მდებარეობს და შეგნებულად ვაკეთებთ ამას ისევე მეორედ, იმიტომ რომ პერიფერიებზე საჯარო სკოლები უფრო მოსახერხებელია საგამოცდო პროცესის წარმართვისათვის, ვიდრე მაგალითად ქალაქის ცენტრში და იყო ესეთი პრეცედენტი, თუ გახსოვთ 171 საჯარო სკოლა ქონდა ერთ წელიწადს არჩეული საგამოცდო ცენტრად და იქაური მაცხოვრებლები ნამდვილად შევაწუხეთ, იმიტომ რომ შეუძლებელი იყო, ასე ვთქვათ, გულშემატკივრებისგან თავის დაცვა იმ კუთხით, რომ მაგალითად გზა გაეთავისუფლებინათ, ან მანქანა გაეჩერებინათ სადმე. ასე რომ მე პირადად ვფიქრობ, ერთი საგამოცდო ცენტრი გვაქვს ცენტრში, ტექნიკური უნივერსიტეტის მე-6 კორპუსი და მე პირადად ვფიქრობ, რომ სკოლებში, სკოლის შენობებში განთავსებული საგამოცდო ცენტრები უფრო მოსახერხებელია, პროცესი მშვიდ გარემოში მიმდინარეობს, აპლიკანტების რაოდენობაც შესაბამისად ასეთ ცენტრებში უფრო ნაკლებია, ვიდრე მაგალითად
ტექნიკური უნივერსიტეტი ისევ რჩება ყველაზე დიდ საგამოცდო ცენტრად და ერთი სესიაზე ვთქვათ რამდენი აბიტურიენტი შეძლებს გამოცდის ჩაბარებას. ჩვეულებრივ დღეებში გვაქვს რა თქმა უნდა პიკები, მაგრამ საშუალოდ 60 სექტორია დატვირთული, სექტორში 15 აპლიკანტია განთავსებული. ეს რაც შეეხება ტექნიკურ უნივერსიტეტს, სკოლის შენობებში უფრო ნაკლებია სექტორების რაოდენობა 20-დან 40-მდე მეტყველობს მხოლოდ. ასე რომ ისევ ვიმეორებ, სკოლის შენობები უფრო მოსახერხებელია საგამოცდო ცენტრებად, ვიდრე მაგალითად უმაღლეს სასწავლებლო შენობები. შეიძლება ვივარაუდოთ, რომ ვთქვათ მომავალი წლისთვის ისევ შეიცვლება საგამოცდო ცენტრების ჩამონათვალი და შესაძლოა ტექნიკური უნივერსიტეტი არ აღმოჩნდეს ამ ნუსხაში. სრულიად შესაძლებელია, ბუნებრივია, თუ ჩვენ მოვახერხებთ და ვიპოვნით ისეთ შენობას, რომელიც უფრო ეფექტური იქნება ამ პროცესის პერიოდში, ბუნებრივია შეიძლება შეიცვალოს. ქალაქი არ შეიცვლება, რა თქმა უნდა, თბილისი დარჩება აუცილებლად. ქალაქების ჩამონათვალში თუ იყო 2017 წლის გამოცდებთან დაკავშირებით სიახლე თუ არანაირი სიახლე არ არის, აჭარაში ორი საგამოცდო ცენტრი გვაქვს კლავ, მიუხედავად იმისა, რომ ხულოს საგამოცდო ცენტრში აპლიკანტების ძალიან მცირე რაოდენობა, ბევრი მიზეზის გამო ჩვენ ეს საგამოცდო ცენტრი მაინც დავტოვეთ, 10-მდე სექტორია მხოლოდ დატვირთული. ხულოს საგამოცდო ცენტრში, მაგრამ მნიშვნელოვანია ზემო აჭარის რეგიონში საგამოცდო ცენტრი გქონდეს და აქედან გამომდინარე წელსაც ხულოში საგამოცდო ცენტრი გვაქვს გახსნილი. ასე რომ ქალაქები არ შეცვლილა ნამდვილად, ქალაქები იგივე დარჩა და დარჩება სავარაუდოდ იგივე. რაც შეეხება რაოდენობას და ისე ვიმეორებ, მხოლოდ ორი ქალაქი გვაქვს, სადაც ერთზე მეტი საგამოცდო ცენტრი ფუნქციონირებს, ეს გახლავთ თბილისი, ყველაზე დიდი რაოდენობა და ეს გახლავთ ქუთაისი. რაც შეეხება რაოდენობას საგამოცდო ცენტრების, ეს რა თქმა უნდა შეიძლება შეიცვალოს მომავალში და რაოდენობასთან ერთად შეიძლება ასე ვთქვათ შენობებიც შეიცვალოს. ჩარჩენ 2016 წელი იყო ძალიან მნიშვნელოვანი წელი, ერთი არა მხოლოდ ერთიანი ეროვნული გამოცდებისათვის, არამედ ყველა გამოცდისათვის, რომელსაც ცენტრი ატარებს. ნაწილობრივ ელექტრონული ფორმატი შეიცვალა ფორმატი და ამან გამოიწვია თუ არა გარკვეული ცვლილებები, აი იგივე ტექნიკურად სექტორის მომზადებაში, როგორ მოხდა საგამოცდო ცენტრების მომზადება, რა შეიცვალა მზადების პროცესში. რა თქმა უნდა, მომზადების კუთხით და ჩვენი ორგანიზაციისთვის ეს კიდევ დამატებით თვითვირთია, მომზადება რთულია საგამოცდო ცენტრების ასეთ შემთხვევაში, ვიდრე აქამდე იყო, თუ მაშინ მხოლოდ და მხოლოდ ინვენტარის შეტანა გჭირდებოდა საგამოცდო ცენტრებში, ხა ბუნებრივია ინვენტარს ემატება ეს ტექნიკა, კომპიუტერული ტექნიკა, რომელიც გამოიყენება ამ პროცესში, დაწყებული პერსონალური ლეპტოპებით, რომელზეც მუშაობენ, ასე ვთქვათ, რომლის მეშვეობითაც მუშაობენ პროცესის განმავლობაში ჩვენი აპლიკანტები, დამთავრებული სერვერებით და 1000 სხვა აღჭურვილობით, რომელიც სჭირდება სწორედ ელექტრონული ფორმატით გამოცდის ცენტრალიზებულად ჩატარებას. აუცილებლად მინდა შევეხოთ ელექტრონულ ფორმატს, მაგრამ მანამდე მინდა გკითხოთ, უშუალოდ რამდენად კმაყოფილი ხართ იგივე ტექნიკური ნაწილით, გაამართლა თუ არა აი ამ ფორმატის ცვლილებამ, შემდეგ უკვე გადავიდეთ გამოცდის შინაარსობრივ ნაწილზე. წმინდა ტექნიკური თვალსაზრისით, კი ბატონო, რამდენად, იმიტომ რომ გვახსოვს ჩვენ ტესტების ჩამოტანა, გვახსოვს ჩვენ ეს პროცესი, რომელიც წლიდან წლამდე აქტიურად შუქდებოდა და იყო საზოგადოების ყურადღების ქვეშ და აქტიურად შუქდებოდა ეს მზადების პროცესი. ახლა მთლიანად შეიცვალა, ხო? კი ბატონო, რა თქმა უნდა, შეიცვალა, რადიკალურად შეიცვალა. ფინანსური თვალსაზრისით დავიწყებდი, შაშამ პირველი წელიწადი იყო და ბუნებრივია იმისათვის, რომ ელექტრონულ ფორმატზე გადავსულიყავით, საჭირო და აუცილებელი იყო ერთჯერადი შესყიდვით კონკრეტული ტექნიკა შეგვესყიდა და ეხლა ამ კუთხით და ამ გადასახედიდან შეიძლება 2016 წლის ერთიანი ეროვნული გამოცდები რადიკალურად იაფი არ დაჯდა, მარტივად რო ვთქვათ, ვიდრე წინა წლები, თუმცა ისე ვიმეორებ, ეს იყო ერთჯერადი შესყიდვა პირველ წელიწადს და ფინანსური თვალსაზრისითაც ბუნებრივია 2017 და შემდგომი წლები იქნება გაცილებით უფრო ნაკლებად ჭალებში ძვირი ვიდრე წინა წლები. რაც შეეხება თავისთავად აპლიკანტებისთვის რამდენად ეფექტური იყო ეს შეთავაზება და რა გახდა მიზეზი აი ამ ფორმატის შემოღების, ფორმატის ცვლილების? პირდაპირ გეტყვით, ნაწილობრივ ელექტრონული ფორმატი ჩვენი საბოლოო მიზანი არ ყოფილა, ეს არის პირველი ნაბიჯი იმისათვის, რომ პროცესი სრულად ელექტრონული ფორმატით ჩანაცვლდეს.
მეორე ნაბიჯი მართალი გითხრათ გახლავთ ის რომ ეგრეთ წოდებული დახურულბოლოიანი დავალებების შესრულება შევთავაზოთ აპლიკანტებს უკვე ელექტრონულად და თქვენ წარმოიდგინეთ რამდენად კარგი იქნება ჩვენი აბიტურიენტებისთვის ეს შეთავაზება იმდენად რამდენადაც მაგალითად ზოგადი უნარების გამოცდის შედეგებს გამოცდის დასრულებისთანავე შეიტყობენ ჩვენი აბიტურიენტები ეს შეეხება რა თქმა უნდა სხვა გამოცდებსაც სადაც დახურულბოლოიანი დავალებების ბლოკი გვაქვს ისიც ავტომატურ რეჟიმში შეიძლება გასწორდეს და არ დაჭირდება დაუშვათ ის პროცედურები, მთელი ის პროცედურები, რასაც ეხლა პასუხების ფურცლების შემთხვევაში ვაკეთებთ და ჩვენ ძალიან კარგად ვიცით დაახლოებით ერთი თვე ჭირდებათ აბიტურიენტებს იმისათვის, უпростоრად ჩვენ გვჭირდება ერთი თვე იმისათვის, რომ აბიტურიენტებს პირველადი შედეგები მივაწოდოთ გამოცდების. აქედან გამომდინარე მე პირადად ვფიქრობ, რომ ძალიან მომხიბლავი იქნება აბიტურიენტებისთვის უკვე მეორე ნაბიჯი. მესამე ნაბიჯი და საბოლოო ასე ვთქვათ მიზანი ჩვენი სრულად ელექტრონული ფორმატი ალბათ 1-2 წელიწადი მაინც და შეიძლება უფრო მეტი ხანი შეუძლებელი იქნება შევთავაზოთ. ანუ პირველ ეტაპზე იგეგმება ზოგადი უნარების გამოცდის თქვა სრულად ელექტრონულად. როდის შეიძლება პირველი ეტაპი, ნუ შემდგომ მეორე ეტაპი. ზოგადი უნარების და დახურულბოლოიანი დავალებების ბლოკის შეთავაზება ელექტრონულად. და რაც ყველაზე მთავარია ელექტრონული ფორმატი, ტესტის ელექტრონული ფორმატი ძალიან ბევრი რამის საშუალებას გვაძლევს მრავალფეროვანი, ასე ვთქვათ, მრავალფეროვანების კუთხით, იმ დროს, როდესაც ჩვენ შეზღუდულები ვიყავით ბეჭდური სახით, როცა ვამზადებდით ტესტის ბუკლეტებს, აქ შეგვიძლია ფერების გამოყენებაც, აქ შეგვიძლია მხოლოდ ერთი დავალება დავატიოთ ეკრანზე და ასე ვთქვათ, შეზღუდულები გვერდების რაოდენობაშიც ჩვენ საუბრობთ ნაწილობრივ ელექტრონულ ფორმატზე, მაგრამ მივაწოდოთ ჩვენს მენელებს ინფორმაცია, რას გულისხმობს ნაწილობრივ ელექტრონული ფორმატი, ანუ აბიტურიენტი, როდესაც შევა გამოცდაზე, როგორი მოწყობილი სექტორი დახდება მას. რა თქმა უნდა დახდება მაგიდა და სკამი, მაგიდა მისთვის განკუთვნილი მაგიდა კონკრეტულ სექტორში, სადაც უნდა იმუშაოს აბიტურიენტმა, დახდება ეგრეთ წოდებული ლეპტოპი და ტესტურ დავალებებს მიიღებს ელექტრონული ფორმით, ანუ ეკრანზე წაიკითხავს დავალებას და იმუშავებს პასუხების ფურცელზე. იქ უნდა შეავსოს, ასე ვთქვათ, პასუხების ფურცელი, ან მონიშნოს სწორი პასუხი, ან უნდა ჩაწეროს პასუხი ღია დავალებების შემთხვევაში და ბუნებრივია ექნება ასევე შავი სამუშაოსთვის განკუთვნილი ფურცელი, ან ფურცლები, რამდენიც დაჭირდება იმდეს მიაწოდებენ. აი ეს არის და ეს რაც დახდება კალამთან დაკავშირებით არის ხოლმე დიდი უნებათა ღელვა ამ საკითხთან დაკავშირებით. კალამი და რა უნდა იქონიასთან კალამი სხვათა შორის ეს კალმის პრობლემაც მოგვარდება სრულად ელექტრონული ფორმატის შემთხვევაში, იმიტომ რომ კალამი ასე ვთქვათ არ იქნება სპეციფიური კალამი საჭირო. ეხლა სამწუხაროდ ჩვენ უნდა გამოვიყენოთ ისეთი კალამი რომელსაც სკანერი კითხულობს, თქვენ იცით რომ პასუხების ფურცლები შემდეგ უკვე სკანირდება და მერე ეგზავნება უკვე გამსწორებლებს. ამიტომაც რომ არ შეგვექმნას პრობლემა და არა ჩვენ, არამედ აბიტურიენტს თუ წესიერად არ იკითხება, ან სკანერი ვერ კითხულობს მის ნაწერს, ბუნებრივია პრობლემა შეიქმნება. აქედან გამომდინარე ჩვენი ძულებულები ვართ იქვე დავახვედროთ ის კალამი, რომლითაც შეავსებს პასუხების ფურცელს და იქ შემთხვევაში ზაფხულის პერიოდში კალამს კონკრეტული პრობლემა უჩნდება, მაგრამ ეს მე მგონი არ არის ეს პრობლემა, არ არის ასიამოვნო რა თქმა უნდა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აბიტურიენტს აქვს უფლება მოითხოვოს კალამის გამოცვლა რამდენჯერაც მას სურს და ასე რომ მას კალამს გამოუცვლია. ქალბატონო მაია, კიდევ ერთი მნიშვნელოვანი კითხვა, არანაკლებ მნიშვნელოვანი ალბათ აინტერესებთ აბიტურიენტებს, რისი შეტანა შეუძლიათ მათ გამოცდაზე. ჩვენ ვახსენეთ კალამი. კალამი დახდებათ მათ უშუალოდ საგამოცდო ცენტრში. აბიტურიენტების უფლებაზე რომ ვისაუბროთ, რისი შეტანა შეუძლიათ მათ და როგორი არის აბიტურიენტის მოქცევის წესები, რა უნდა იცოდეს მან, რა უნდა გაითვალისწინოს საგამოცდო პროცესის დროს. მარტივია მოვიქცეთ ისე, რომ არანაირი შენიშვნა არ მივიღოთ, არანაირი გაფრთხილება არ მივიღოთ.
ეს წესებში არის გაწერილი, მაგრამ ისე ვიმეორებ, ამის დაცვა ძალიან მარტივია და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ არანაირი პრობლემა ამ კუთხით არ შეგვექმნება, იმიტომ რომ წინა წლებს თუ გადავხედავთ, ნამდვილად ცალკეული შემთხვევები იყო მხოლოდ როდესაც გაფრთხილება მიიღეს აბიტურიენტებმა, ორჯერ გაფრთხილების შემთხვევაში სამწუხაროდ შემდეგ უკვე აბიტურიენტი იხსნება გამოცდიდან და ამას მე დარწმუნებული ვარ, ყველა აბიტურიენტი გაითვალისწინებს. არ უნდა მოიქცეთ ისე, რომ შეუშალოთ ხელი სხვა აბიტურიენტებს მუშაობაში, არ უნდა მოიქცეთ ისე, რომ შეურაცხყოფა მივაყენოთ იქ მომსახურე პერსონალს და თუ რაიმე გჭირდება ხელისაწევით უნდა მივმართოთ მეთვალყურეს და მხოლოდ ესე მარტივია ამის დაცვა, ნამდვილად არაფერი პრობლემა არ არის, რაც შეეხება ნივთებს, რის შეტანა შეუძლიათ, ისევ იგივე, რაც იყო წინა წლებში. თან უნდა იქონიონ პირადობის მოწმობა, თან უნდა იქონიონ საგამოცდო ბარათი, პირადი ჰიგიენისთვის საჭირო ნივთები, აუცილებელი ნივთები და შეუძლიათ წყალი შემოიტანონ პლასმასის ბოთლებში. დაგვიანებასთან დაკავშირებით, მცირდება თუ არა დაგვიანებულთა რაოდენობა წლიდან წლამდე? მცირდება, მაგრამ არა ისე, როგორც ჩვენ გვინდა, მე პირადად ნამდვილად მაქვს ძალიან დიდი სურვილი, რომ არც ერთი აბიტურიენტი არ აღმოჩნდეს ისეთი, რომელიც დაიგვიანებს სესიაზე. 1 საათის განმავლობაში მიმდინარეობს რეგისტრაცია. საგამოცდო ბარათზე მითითებულია რეგისტრაციის დრო და უმორჩილესად ვთხოვ ყველა აბიტურიენტს გაითვალისწინოს ეს და გამოცხადდეს რეგისტრაციის დაწყების დროს საგამოცდო ცენტრთან. მთავარია და მნიშვნელოვანია გამოცდის დაწყებამდე, თუნდაც 1 წუთით ადრე მოახერხოთ საგამოცდო შენობაში შესვლა. როდესაც სექტორში დაიწყება მუშაობა, როდესაც ტესტები გაიხსნება, ეხლა უკვე ელექტრონული ფორმით, სამწუხაროდ მას შემდეგ საგამოცდო სექტორში ვერც ერთი აბიტურიენტი და აპლიკანტი ვერ შევა, ასე რომ არ არის რთული 1 საათით ადრე გამოცხადდეთ საგამოცდო ცენტრთან. ძალიან დიდი მადლობა მომწურავ ინფორმაციის მოწოდებისათვის. ქალბატონო მაია, ყველაზე ხშირად არის ხოლმე ესეთი კითხვა აბიტურიენტების მხრიდან, საკუთარ რეიტინგულ სიასთან დაკავშირებით, რეგისტრაციის პროცესი შეიცვალა და პრინციპში შეგვიძლია ვთქვათ, რომ რამდენიმე ეტაპისაგან შედგება. მთავარი კითხვა, როდემდე შეუძლიათ მათ ამ ცვლილებების შეტანა და კონკრეტულად რა ცვლილებების შეტანა შეუძლიათ საკუთარ მოკლედ ზუსტად არის ნამდვილად ვერ დავასახელებთ, თუმცა უნდა იცოდნენ აბიტურიენტებმა, რომ საკმაოდ დრო ექნებათ მას შემდეგაც კი, როდესაც ისინი საკუთარ შედეგებს შეიტყობენ ერთიან ეროვნულ გამოცდებზე. როდესაც დასრულდება სააპელაციო განაცხადების მიღება, თქვენ იცით, რომ პირველადი შედეგების გამოცხადების შემდეგ სააპელაციო პროცესი იწყება, აბიტურიენტს აქვს უფლება გაასაჩივროს საკუთარი ნამუშევარი, უბრალოდ გასწორებული ნამუშევარი. და როდესაც დასრულდება განაცხადების მიღება, სწორედ აი დრომდე აქვს შესაძლებლობა საბოლოო გადაწყვეტილება მიიღონ, ასე რომ საკმაოდ დრო აქვს. აი ესეთი კითხვები არის ძალიან ხშირად, შეგვიძლია დავამატოთ რაოდენობაში თუ არ შეზღუდულები, შეგვიძლია გამოვაკლოთ თუ არა, ან შევცვალოთ, თქვათ, შევცვალოთ მიმდევრობა. აი ყველაფერი შეუძლიათ, აბსოლუტურად ყველაფერი შეუძლიათ, უფრო მეცაც გეტყვით, ჩვენ გვყავს გარკვეული რაოდენობა აბიტურიენტებისა, რომელთაც საერთოდ არ აურჩევიათ ჯერ უმაღლესი სასწავლებელი და ფაკულტეტი, ეს არანაირ პრობლემას არ წარმოადგენს. შეიძლება ეს აბიტურიენტები ელოდებიან თავის შედეგებს ეროვნულ გამოცდებზე და შემდეგ გააკეთებენ არჩევანს. მთავარია და მნიშვნელოვანია ყველაზე მეტად სადუშვებენ შეცდომას, მოდი ეს ვთქვათ, აბიტურიენტები რეგისტრაციისას ყველაზე მეტად უშვებენ შეცდომას მაშინ, როდესაც შეაქვთ ცვლილება და მაგალითად ეხლა აქვს შესაძლებლობა რამდენჯერაც სურთ, იმდენჯერ შეიტანოთ ცვლილება, შეზღუდულები რაოდენობაში არ არიან და ასე შემდეგ. შენახვის ღილაკს უნდა დააჭირონ აუცილებლად ხელი. იმ შემთხვევაში თუ ჩვენ დაგვავიწყდება შენახვის ღილაკზე ხელის დაჭერა, ესეც არ არის ტრაგედია, მაშინ აუცილებლად უნდა დაველოდოთ ავტომატურ შეტყობინებას იმ ელექტრონულ მისამართზე, რომელიც რეგისტრაციის დროს გვაქვს მითითებული. თუ ჩვენ შეტყობინება არ მოგვივიდა ჩვენი ცვლილებების თაობაზე იმ ელექტრონულ მისამართზე, რომელიც რეგისტრაციის დროს მივუთითეთ, ეს იმას ნიშნავს, რომ მათი ცვლილება არ ასახულა ჩვენს ბაზაში. აქედან გამომდინარე, ყველა აბიტურიენტს ვთხოვ,
კიდევ არის დრო იმისათვის, რომ ცვლილებები შევიტანოთ ჩვენს არჩევანში და მიაქციონ ყურადღება. აუცილებლად დააჭირონ შენახვის ღილაკს ხელი, ისე არ შეინახება მათი ცვლილება და მონაცემები და რაც ყველაზე მთავარია, აუცილებლად დაელოდონ ელექტრონულ მისამართზე ავტომატურ შეტყობინებას. თუ ეს შეტყობინება არ მიიღეს, ეს იმას ნიშნავს, რომ მათი ცვლილება არ არის ასახული ჩვენ ბაზაში და ჩარიცხვების იქნება. თუ საგრანტო კონკურსის შემთხვევაში აი ეს ცვლილებები არ იქნება მხედველობაში მიღებული. რაოდენობაში არ არიან შეზღუდულები? რაოდენობაში არ არიან შეზღუდულები, ბუნებრივია შეუძლიათ ნებისმიერი რაოდენობის უმაღლეს სასწავლებელი და ფაკულტეტის შეარჩევენ უბრალოდ დამატებით საგნად, რაც აქვთ არჩეული, იმ ფაკულტეტზე საგანი უნდა იყოს აუცილებლად. კიდევ ერთი მთავარი კითხვა, რითი ხელმძღვანელონ საკუთარი რეიტინგული სიის გაკეთების დროს ჩვენ ყოველ წელიწადს საუბრობთ ხოლმე ამ თემაზე. მაინტერესებთ რის მიხედვით, რას მიაქციონ განსაკუთრებული ყურადღება, მივცეთ ასეთი რჩევა 2017 წლის აბიტურიენტებს. რეიტინგული სია გულისხმობს თავისთავად ერთ რამეს. პირველ ნომრად უნდა მიუთითოთ ის უმაღლესი სასწავლებელი და ის ფაკულტეტი, სადაც ყველაზე მეტად გსურს სწავლის გაგრძელება. და აი ესე რიგითობით უნდა მოვყვეთ. თორე არის შემთხვევები, როდესაც მის მიერ მითითებულ უმაღლეს სასწავლებელში და ფაკულტეტზე ირიცხება აბიტურიენტი, ხდება სტუდენტი, მაგრამ მერეა პრეტენზია იმასთან დაკავშირებით, რომ არ ვიცოდი ეს იყო ფასიანი, აქ უნდა თანხა გადავიხადო და თუ შეიძლება შემდეგ არჩევანზე გადამცვით. ეს ვერ მოხერხდება ვერაფრით. აქედან გამომდინარე, რეიტინგული სიის მომზადებისას ერთადერთი რამით იხელმძღვანელონ. წარმოიდგინონ თავისი თავი კონკრეტულ უმაღლეს სასწავლებელში და კონკრეტულ ფაკულტეტზე სტუდენტად, ყველაზე მეტად სადაც სურთ მათ სწავლის გაგრძელება, გაითვალისწინონ, რა თქმა უნდა, ამ უმაღლეს სასწავლებლის ბევრი ნიუანსი, მაგალითად, სწავლის საფასური, ხო? დავიწყოთ აქედან ზოგი კერძო უმაღლეს სასწავლებელია, სადაც საფასური გაცილებით დიდია, ვიდრე ჩვეულებრივ საჯარო უმაღლეს სასწავლებელში. მივიღოთ მხედველობაში აუცილებლად ის, რომ კარგი იქნება გრანტს თუ მოვიპოვებ და სახელმწიფოს ხარჯზე ვისწავლი ამ კონკრეტულ უმაღლეს სასწავლებელში, მაგრამ არის შემთხვევა, როდესაც ვერ მოვიპოვებ ამ გრანტს, ან ნაწილობრივ გრანტს მოვიპოვებ, ესეც უნდა გავითვალისწინოთ, რომ ამ შემთხვევაში იქნება გარკვეული ნაწილი თავად დასაფარი და პირველი, რა თქმა უნდა, ის სად მინდა ყველაზე მეტად სწავლის გაგრძელება. აი ამ ძალიან მარტივი კრიტერიუმებით უნდა ვიხელმძღვანელოთ, როდესაც რეიტინგულ ჩამონათვალს ვამზადებთ. ქალბატონ მაია, ცენს ქონდა გარკვეული ტიპის შეთავაზებები აბიტურიენტებისათვის, სკოლის მოსწავლეებისათვის, დასრულდა პრინციპში ეს პროექტები, თუ შეგიძლიათ შეაჯამოთ, როგორი გამოხმაურება ქონდა ამ პროექტებს, ვთქვათ, აბიტურიენტების, მოსწავლეების მხრიდან, თუ გაგრძელდება ასეთი ტიპის შეთავაზებები მათთვის და თუ იქნება გარკვეული ტიპის ცვლილებები. დიდი მადლობა ამ კითხვისთვის, იმიტომ რომ მე პირადად ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო პროექტები შევთავაზეთ არა მხოლოდ აბიტურიენტებს, მე-12 კლასელებს და ეხლა უკვე სექტემბრიდან მე-11 კლასელებისთვისაც შეიძლება ანალოგიური შეთავაზება მოვამზადოთ. მაგისტრობის სურვილებს შევთავაზეთ და ერთ-ერთი ძალიან საინტერესო პროექტი გვაქვს ასევე სკოლების მხარდამჭერი პროექტი, რომელიც პირადად სკოლებს ეხებათ. აბიტურიენტებს მივეცით შესაძლებლობა სრული იმიტაციისა საგამოცდო პროცესის, ვიწვევდით აბიტურიენტებს ჩვენთან, ჩვენს ორგანიზაციაში, სადაც საგამოცდო სექტორი, ფაქტიურად საგამოცდო სექტორი ჰქონდა შექმნილი თავისი მეთვალყურით, თავისი რეგისტრაციით, თავისი ასე ვთქვათ, პასუხების ფურცლებით და ასე შემდეგ და ჰქონდა შესაძლებლობა არა მხოლოდ საკუთარი თავის შეფასების, არამედ ჰქონდა შესაძლებლობა გაცნობოდნენ აი იმ გარემოს და იმ აურას, რაც საგამოცდო ცენტრში დახვდებათ რეალური გამოცდების პერიოდში. და რა თქმა უნდა, პარალელურად ჰქონდათ შესაძლებლობა რამდენჯერმე ასე ვთქვათ გამოიყენებინათ ეს შეთავაზება და შეემოწმებინათ საკუთარი თავი შესაძლებლობები. ეს იყო ზოგადი უნარების შემთხვევაში, თუმცა რა თქმა უნდა, სურვილის შემთხვევაში შესაძლებელია და უშუალოდ ვიფიქროთ იმაზე, რომ სხვა გამოცდების იმიტაციად შევთავაზოთ აბიტურიენტებს, იგივე ეხება მაგისტრობის მსურველებსაც და რა თქმა უნდა, ვფიქრობთ, რომ მომავალ წელს აუცილებლად გავაგრძელებთ ამ პროექტებს და რაც ყველაზე მთავარია, ეს არ არის ერთი კონკრეტული დღე, როცა ვიწვევთ ამ აბიტურიენტებს
ასეთი რეპეტიციისთვის, აქვთ მათ შესაძლებლობა კალენდრის მიხედვით მათთვის სასურველი, ასე ვთქვათ, თარიღი მონიშნონ და სწორედ იმ დროს იყო მოვიდნენ. თუ არა ეს მათთვის საინტერესო გამოცდილება, ალბათ უკვე ამ შედეგებზეც საგამოცდო პროცესის დასრულების შემდეგაც ადამიანების გამოხმაურებებით, უფრო სწორედ ახალგაზრდების გამოხმაურებებით, ვინც მიიღო მონაწილეობა და აღმოაჩინა, რომ მათთვის ეს მართლა ძალიან საინტერესო აღმოჩნდა, იმიტომ რომ უფრო დაწვრილებით ვაძლევთ, ასე ვთქვათ, ინფორმაციას შესრულებულ სამუშაოსთან დაკავშირებით, ანუ ტესტთან დაკავშირებით, ვიდრე ეს ჩვეულებრივ გამოცდაზეა. აქ ვაძლევთ შედეგს ქვესფეროების მიხედვით, ანუ არა მთლიანად, სიტყვაზე ვამბობთ მოწყვლიანია მთლიანად ზოგადი უნარების ტესტი, მაგრამ ის შედგება მაგალითად ვერბალური და მათემატიკური ნაწილებისგან. გამოცდაზე იღებს საერთო ქულას, თუმცა ასეთ შემთხვევაში ჩვენ ვაწვდით ინფორმაციას, შედეგებს ვაწვდით ქვესფეროების მიხედვით და თავად შეუძლიათ დაინახონ რომელ სფეროში, ასე ვთქვათ, ანუ ეს არის ერთგვარი სადიაგნოსტიკო ტიპის ტესტები და შეუძლიათ თუ დრო არის დარჩენილი, ვთქვათ, საკუთარი სუსტი და ძლიერი მხარის შესახებ გქონდეთ ინფორმაცია. ქალბატონ მაია და კიდევ ერთი კითხვა და სამწუხაროდ უნდა დავასრულოთ ჩვენი გადაცემა, ეს არის საერთაშორისო საგანმანათლებლო კვლევები. ცენტრის ერთ-ერთი კიდევ აქტიური სფერო საქმიანობის წელს იყო ძალიან მნიშვნელოვანი წელი და გამორჩეული წელი აი ამ კვლევების შედეგების გამოქვეყნების მიმართულებით გულისხმობთ, რომ კვლევა ეს არის ხანგრძლივი პროცესი და ეს კარგად არის ცნობილი ჩვენი მსმენელებისთვის და მაყურებლებისთვის. რა შეგვიძლია ვთქვათ აი ამ კვლევების მიხედვით, რატომ არის მნიშვნელოვანი აი ასეთი ტიპის კვლევებში საქართველოს მონაწილეობა და ჩართვა? ეს თემა გაცილებით უფრო აქტუალური გახდა მას შემდეგ, რაც თითქოს და უცბად აღმოვაჩინეთ, რომ 11,000-ზე მეტმა მოსწავლემ მე-12 კლასელმა ვერ მოახერხა ბარიერის გადალახვა. თუმცა ეს აჟიოტაჟი რატომ შეიქმნა ეხლა და გამოცდების შემდეგ მართალი გითხრათ ცოტა უცნაურია, იმიტომ რომ ეს შედეგები დიდად არ განსხვავდება წინა წლის შედეგებისგან და ჩვენ იმ თავით ვსაუბრობდით, სრულიად გაუგებარი იქნებოდა მიგვეღო კარგი შედეგები გამოსაშვებ გამოცდებზე, როდესაც კვლევების შედეგები აჩვენებს, რომ ძალიან სერიოზული გამოწვევების წინა შედგა სასკოლო განათლების საფეხური. განსაკუთრებით მათემატიკასა და საბუნებისმეტყველო საგნებში სამი საერთაშორისო კვლევაში მიიღო საქართველოს მონაწილეობა, რომლის ორგანიზებასაც ხელმძღვანელობს ჩვენი, ასე ვთქვათ, ორგანიზაცია. და რამდენიმე სახელმწიფო შეფასება ჩატარდა. ერთი მნიშვნელოვნად და ცალსახად ჩანს, რომ სერიოზულ რეფორმირებას საჭიროებს სასკოლო განათლების საფეხური და განსაკუთრებით ამ მიმართულებით, თუმცა ეს სასურველი შედეგები არც, ასე ვთქვათ, წაკითხვის გააზრების სფეროში არა გვაქვს. და როდესაც ვხედავთ კვლევის შედეგების მიხედვით, რომ მაგალითად მე-9 კლასელ მოსწავლეებს, არაფერს ვამბობ მე-8 და მე-4 კლასელ მოსწავლეებზე, მე-9 კლასელ მოსწავლეების ძალიან დიდ რაოდენობას, მე ხაზს უსვამ ეს ჩემთვის ძალიან დიდი რაოდენობა, მინიმალური კომპეტენციაც კი არა აქვს საბუნებისმეტყველო საგნებში და მათემატიკაში და რაოდენობა ესეთი მოსწავლეების გახლავთ 30% და რიგ შემთხვევაში მეტი, ბუნებრივი არაფრით არ უნდა გაგვიკვირდეს, შემდგომ უკვე მე-12 კლასის დასრულებისას აი ეს შედეგები, რაც მივიღებ გამოსაშვებ გამოცდებზე. ასე რომ, ჩემი აზრით ძალიან დიდი სურვილი მაქვს გამოსაშვები გამოცდების ან გამოცდების შედეგებზე კი არ ავტეხოთ აჟიოტაჟი. აჟიოტაჟი ავტეხოთ სწორედ იმ კვლევის შედეგებზე და ასე ვთქვათ, მოძებნილი იქნას ის გზები, როგორ უნდა გამოსწორდეს სწორედ სასკოლო განათლების საფეხურზე ეს ვითარება და არა უკვე ფინალში რო გავალთ გამოსაშვებ კვლევის ერთ-ერთი ნაწილი გარდა იმისა, რომ არის შედეგების გამოქვეყნება და კარგია, როდესაც საზოგადოება საუბრობს ამ თემებზე, იქნება ეს სხვადასხვა გამოცდის შედეგები, თუ იქნება კვლევის შედეგები, ეს უკვე კარგია და წინ გადადგმული ნაბიჯია, როდესაც საზოგადოების აზრის ფოკუსირება ხდება ასეთი საკითხების გარშემო. მაგრამ კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი, ეს არის გარკვეული ტიპის რეკომენდაციები. თუ აი ერთ-ერთი კონკრეტული ახლა მესმის, რომ ფორმატი ამის საშუალებას არ გვაძლევს, მაგრამ
ერთ-ერთი კონკრეტული რეკომენდაცია და თქვენი მოსაზრება, რა ნაბიჯი უნდა იყოს გადადგმული იმისათვის, რომ ის ვითარება, რომელზეც თქვენ ისაუბრეთ, გამოსწორდეს. ჩვენი ვალდებულება, ჩვენი ორგანიზაციის ვალდებულება არა მარტო კვლევების ორგანიზება და ჩატარება, არამედ შემდეგ დეტალური ანგარიშის მომზადება და ერთი მნიშვნელოვანი თავი ამ ანგარიში, რა თქმა უნდა, რეკომენდაციებია, იმიტომ რომ ისევე მეორე ვალდებულება ამ ორგანიზაციის რეკომენდაციები წარუდგინოს ამ შემთხვევაში განათლების სამინისტროს და ბუნებრივია იმ უწყებებს, რომლებიც განათლების პოლიტიკაზე არიან პასუხისმგებლები. ძალიან რთულია მარტივად უპასუხო თქვენს მიერ დასმულ კითხვას ერთი კონკრეტული, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ფაქტორია, რომელიც გავლენას ახდენს მოსწავლეების მიღწევებზე, აქ ერთ ფაქტორს, მხოლოდ ერთ ფაქტორს. კომპლექსური მიდგომა უნდა გამოყოფ, იმიტომ რომ ეხა პირველი რაც თავში მოგდის, უბრალოდ ხშირად ისმება ეს კითხვა, მასწავლებლების კვალიფიკაცია, კი, ერთ-ერთი ფაქტორი არის, მნიშვნელოვანი ფაქტორია, მაგრამ რა თქმა უნდა, ერთადერთი არ არის. პირდაპირ გეტყვით, სახელმწიფო კვლევის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიზანი გახლავთ ის, რომ დაადგინოს, რამდენად არის აცდენილი ეროვნული სასწავლო გეგმა, ანუ ეს ამოსავალი დოკუმენტი, რომელიც დამტკიცებულია და მიღებულია განათლების და მეცნიერების სამინისტროს მიერ და რომელიც შესრულებაც არის პირდაპირ ვალდებულება თითეული სკოლის, რამდენად სრულდება ეროვნული სასწავლო გეგმა და რეალურად რა არის მიღწეული. თუ გარკვეული სხვაობა ეს უკვე პრობლემას წარმოადგენს. ჩვენ შემთხვევაში პირდაპირ გეტყვით, რადიკალური სხვაობა მიღწეულ, შესრულებულ ეროვნულ სასწავლო გეგმასა და დადგენილ ოფიციალურ ეროვნულ სასწავლო გეგმას შორის. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, სერიოზული კითხვის ნიშანი ჩნდება. ხომ არ ჭირდება სერიოზული გადახედვა იგივე ეროვნულ სასწავლო გეგმას. თხოვთ ჩვენი მოსწავლეებს იმას, რაც წესი და რიგით უნდა თხოვდეთ თუ ასე ვთქვათ, ეს მიდგომაა შესაძლებელი. ანუ ვიწყებ ეროვნული სასწავლო გეგმით, ვიწყებ განათლების სისტემის ორგანიზებით ქვეყნიდან. რა თქმა უნდა, ფაქტორია მასწავლებლის კვალიფიკაციაც, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი ფაქტორია სახელმძღვანელოების ხარისხი, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი ფაქტორია სკოლის რესურსი და ინფრასტრუქტურა და მნიშვნელოვანი ფაქტორი ასევე მშობლების, ასე ვთქვათ, განათლების რესურსები, ოჯახის, ასე ვთქვათ, ხო? ეს ყველაფერი ერთობლიობაში ახდენს გავლენას მოსწავლეების მიღწევებზე და თითოეულ მათგანს, რა თქმა უნდა, სერიოზული მიდგომა ჭირდება, კარგი ანალიზი ჭირდება, იმ შედეგების კარგი ანალიზი და შემდეგ უკვე სპეციალისტების და ექსპერტების მიერ უკვე ჩამოყალიბება კონკრეტულად რა უნდა გაკეთდეს. ძალიან დიდი მადლობა, ქალბატონო მაია. გემშვიდობებით, მე გადაცემის წამყვანი თეიკო ანჯაფარიძე ვარ და იმედიან კვირას გისურვებთ. რადიო იმედი. ვუსმენთ ერთმანეთს FM 105.9